ვბრალოდ ჩვენ გასტროლებზე თუ ისე ხო ხშირად გვიწევს შეხვედრა და მე ვიცი სცენას წარმატებები მოყოლილი აქვს თვითონაც იგივე ნანა ქალბატონ ნანა დიმიტრიაც და მართლა უამრავი აქვს მოსაყოლი და ძალიან საინტერესო. სამწუხაროდ აი ამ დროში ვეჯდებით იმედია როდესღაც იქნება კიდე გამეორდება. გამეორდება რაღაცა სხვა გადაცემაში ხალხს ეს ვიცი რომ აინტერესებს და მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა რომ მე აი ბედნიერი ვარ რომ მერთმა მაგისა ის რომ მეც ისანასთან ერთად ჩავწერე ის ჩვენი დუეტი და გადაცემა იმიტომ ვიცი მე კი რაღაც რომანსების ციკლი მაქვს და სულ ვაპირებდი რაღაცის ჩვენებას ისე მაგრამ რაღაც დაბადების დღე იყოს რაღაც აი უკრავდი ამ თემას და თვითონ მუსიკა მიიქციეთ ისენას მოადგება რა არისო ესო ხო და ნუ ესე იგი მე ძალიან ბედნიერი და მოხარული ვიყავ რომ შეძგა ეს პროექტი დიდი მადლობა მინდა უთხრა უნიჭერეს ქალს პოეტ ქალს იმა გურიელს რაღაც აი მუსიკაზე მართლა არაჩვეულებრივი ლექსი ისოზე გარითმა და ნუ პატრიარქმა აუდიენცია მოგვიწყო 9:00-იანი დაგლოცა ბიბლია მაჩუკა და მოგვა დაგლოცა ეს ნაწარმოები და რა ვიცი თქვენ ბატონო გოგიჟას მე იმედი მაქვს რომ კიდე ჩავწერთ და მოგახსენოთ რომ მე ძალიან მომეწონა გადაცემა ქალბატონი ცისანას შემოქმედება ძალიან მოგეწონათ არა ძალიან კარგად იყო წარმოჩენილი ყველაფერი და დიდ მადლობას მოგახსენებთ ეს თქვენი დამსახურება ბატონო გოგი ქალბატონი ცისანა ბატონო ხარ ამის წარმოჩენა კომპოზიცია როგორ მოაწვდი თქვენ ამას ყველაფერს ვახოტადიშვილმა იქიდან გზიდან დარეგა 2 საათზე აქ ქუთაისში კონცერტი და იქიდან დარეგა რომ მაპატიეთ რო ყოფილიყავი თბილისში აუცილებლად მოვიდოდი ერთი კვირის შემდეგ სტუმრად იქნება ჩვენთან ბერიკონი იქ სოლისტია გოგონა მეგიტატიშვილი მომბერალი მარჯანიშვილის თეატრში მოგეხსენებათ მაია ტატიშვილი მოკლედ ტატიშვილები და ვახტანგ ტატიშვილმა კიდევაც როთარ ტატიშვილის სალამოზე იხუმრა რომ ციხეში ძვივართ ტატიშვილებია რა ტატიშვილებია რა რატო გაინაბეს მეცნიერებაში ციხეში სულ და თეატრის სიმარული ოპერასაც აძლევინებსო და ერთი კომპოზიტორი გვაქვს და 20 წელს წინოდა ახლა ისიც მე არ ციხეში მე არ ვიცი არ ვიცი და კიდე იყო დიდებული მსახიობი პიროვნება გოგი ტატიშვილი გამოხდა ნამდვილი დიდებული პიროვნება ნამდვილი გადაუხადო მაყურებ იმ მსმენელებს რომელმაც წერილი გამოგზავნა. რა თქმა უნდა. სულ ყველას დიდი მადლობა, სულ ყველას გეხვევით, კოცნით, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.